spent 24. I was anymore. I was with you. You spent the weekend getting even moved. Cause girls like you are not lost like me. Will stand down when I come through. I need a girl like you. Yeah, yeah. Girls like you love fun. Yeah, me too. And I wanna come through. I need a girl like you. Yeah, yeah, yeah. Nowadays, everybody wanna talk like they got something to say, but nothing comes out, they just move the lips. Just a bunch of gibberish, motherfuckers act like they forgot about Dre. Nowadays, everybody wanna talk like they got something to say, but nothing comes out, they just move the lips. Just a bunch of gibberish, motherfuckers act like they forgot about Dre. Holy shit, what's up with all these words? Send me bullets, what's up with all these stars? Oi, oi, who had it sound? Hey! Showtime! Fantastiuri Olaji! Oh, asekio, Olaji! Bravo! Zan Magariko, mogesalmebit, dres paraskevia, rats imas nishnavs, rom nanatri melomani ukve etershia! Rats anonsi nakhet, albat dghebs itvlidit, rom paraskevi damdgariqo, da es aracheulebrivi gadatsema genakhat. Diakh დღეს ფანტასტიკური სტუმრები გვყავს, მართლაც უმაგრესი ექვსეული და ერთი სული მაქვს, ოდის დავპატიჟებ პირველ წყვილს. Და ჩვენი პირველი წყვილი შედგება ორი უნიჭიერესი, უმაგრესი მსახიობისგან. Ну, დუტას ზრეგალიებს რა ჩამოთვლის, დუტა და ეკაჩხეიძე, მშვენიერი, ულამაზესი. Როგორ მიხარია ჩვენი ეს ადგილი კარგად ამაგდაც დი მოგესალმებით პატრიცია დაბრუნება ახლა გამარჯობა უფრო ბევრს ძალიან მიხარია დუტა მეორეჯერ ხარ ჩემი სტუმარი და ეკა პირველად არის და ეს კიდევ უფრო მიხარია და რამდენი ხანია მე და ეკა ესე ახლოს ერთად არ ვდგარვართ არსად. ხედავ, ვისხედით ხოლმე 98-დან, მაგრამ გახმოვანებაში. საინტერესო. ჩემი გვადალუპეთი ვარ მოსული. შემდეგი წყვილიც უნდა შემოვიპატიჟო. ბატონი ლევან წულაძე და თინა წულაძე. და როგორ მიხარია ბატონო ლევან, ხომ იცით რა ჩემთვის დიდი პატივია თქვენი ყველა გადაცემაში, ყველა სიტუაციაში მასპინძლობა შვენიერი თინათინის. დიდი მადლობა რომ მოხვედით და მაინტერესებს როგორ იქნება. რა აზრი აქვს თორეკი? რა აზრი აქვს თორეკია? არა, არა. მე ვიცი თანასწორო ბრძოლა. იმიტომ რომ ეს არ გამობრძმედილია, ამან გამოიარა ჯერ რა ქვია ჩემპიონი ყოფილა და მე ვარ ნორჩი. ხო, თქვენ რომ მეორე გვგზანდებით, მე უსათუთ ნაბიჯებს დგამ ამ მაგას. ნახევარი ძალით. მარა თინათინის ხათი. აი! მე არ გადავაჭერ და ერთხელ მას. მესამე წვილი უნდა შემოვიპატიჟო სტუდიაში ძალიან იციერი ახალგაზრდებისგან დაკომპლექტებული წვილი ანუკა გრიგოლია და ირაკლი ჩხიკვაძე. ფათაშორის თვით დუტამ თქვა რომ ძალიან მეშინიაო ამ წყვილისო. რა თქმა უნდა, სწორად, აბსოლუტურად. ასე რომ ნახოთ რა იქნება. ჩემპიონები და არიან გუშინ ისხდნენ და რეპეტიციობდნენ გამოცნობანას და არის როგორი მომზადებულები არის, მაგრამ რა არის ის? მე ეგ სიტყვებზე სიმღერებმა იმე ამათ რას უზავ. მოკლედ როგორც მიხვდით, დღეს ძალიან დაძაბული თამაში გველოდება. საშინელი, საშინელი. ძალიან ხიარული და საინტერესო ამაში დარწმუნებული ვარ და ერთის მომხს ოდის დავიწყებ და დავიწყოთ. იმისთვის რომ დავიწყოთ, მე მოკლედ აგიხსნით წესებს ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე. გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-4 მუსიკალური ბუშტისგან. რეტრო, უცხოური ჰიტები, საბავშვო მუსიკა, ქართული ჰიტები და ბახვა. ბახვაში არის შერეული ჟანრი, შერეული ასე თქვა. ბახვა ვიცხებთ, უცხოური. არა, ჯერ არ იცხებთ.
აქამდე სანამიუალოდ მუსიკა გაისმება ახლა სტუდიაში და რომ ვინც პირველი გამოიცნობს ის დაიწყებს თამაშს. მუსიკამდე და მუსიკა სტუდიაში. ვინ იყო დუტაი? მე ვარ. სტეფანოირო. და იცი რაც არის? იცი რაც არის? ხო. არის. არა, არ იცის. კაი რა. როგორ არ იცის? აბა. Hello Dolly. ეგ უნდა იყოს. არა. მე ხარ ხდება. სტეფანე. ახლა. სტეფანე, არ სტეფანე არ არის. არც Hello Dolly არ არის. მოკლედ, ლუტამ და ეკა ვერ გამოიწვია. აი, მოიცა ბრასკეთ. ეხლა უნდა გააჭირე. ეს იყო. ზეა მოდის თოვლება. Hello Dolly. Yes, სიყვარული თოვლი ვიტრომალეთება. Melaneba, melaneba. აი რა ხოცილა. აი, არის სტეფანი არის. სტეფანი არის. ჩვენ ვიცხოვ? ვიცხოვ. სხვა ასე ხდება ხოლმე. და თქვენ ირჩევთ და თქვენ. საბავშვო. რა? ბავშვები ვარ ჩვენ. აი, საბავშვო. ბავშვები არიან ესები. საბავშვო. კი ბატონო ბუშტი. აი, აი ხოლმე მოუგო. აი ხოლმე. სამი ნომერი 3. აუ. და ნა ნა. ლა ლა ლა. და ძა და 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 დავაგზელო გილოცავ ირაკლიდან. მადლობთ, მადლობთ. კარგად დაიწყეთ. ყველასთან ლუკას და ეკას თქვენი. დაგვითმე დუტა? აი მე, აი მე, მიდი. თუ რა იყო ეს? კარგი. არ ლაპარაკო. თქვენ ყველაფერი ქართული ჰიტები. თუ რა, შენა როლები, როლები, როლები. ქართული ჰიტები. ფრანჭები რა, თუ თამაშები თამაშები. გუშტი, გუშტი მეოთხე. ქართული ჰიტები მე ვერ გამოვიდა. ა, სიმარული, აფრიკა სიმარული, არ დადის. არ დადის. ჩედა ჭირე სიყვარული სიყვარული დუტა ძილია გიგე რატო მიხდი მაგე ვინე ბრავო, ახალ გაზრდებო. ბრავო. აი, ბახვა ვირჩიო თაუცილებ. ბახვა. ბახვები თავარ მოყვანილი. ბუშტი. შენ ახალ ანტურაჟი და ვერ გავაგები ნიკასო. მაშინ მოითამაში. ბუშტი ნომერი 2, ბახვა. ჯერ ვიპრანჭები მასთან. ბარა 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 შენ ცლამაზი მე ცლამაზი აი გარდი გარდი მუნჯა ანუმ ხანუმ აკეთან დავიწყე ბრავო ყველაფერი შენ გამიგო კარგი გისმენთ. რეტრო, რეტრო. რეტრო. რეტრო კაი, ეკა გამოიწვია. ქართული რეტრო. რეტროში ვარ უცნობი. პირველი. რა იყო ეს? სტეფანე. კაი, ვერ გამოიწვია. იყო სტეფანე, მაგრამ ეხმარებოდა მას. აუ და აცხი. ა! გამოდი, ეგ არის? აბა რა არის? ნაშტე ბუკარება რატი გამოდი გუია გამოდი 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 დაია დაია შენელი ასი თავში შენელი სუსია ზამაში გალაფი გამოდი, გამოდი,
სხვა გამოდიგება, მაგრამ გამოდი. ლილი გეგელიას გამოდი. ახალგაზრდები ვიყავით და ამიტომ არა უშავთ. გისმენთ, აირჩიეთ. თინათი. თინათი ირჩიეთ. ლევან, კატეგორია ბუშტი. მე მგონი ქართული ჰიტები ისე. ქართული ჰიტები, ბუშტი. ბუშტი ნომერი 3. 3. ის რა? ქართული ჰიტები არის, ხო? კი. კინა მუსიკაც არის. გაბლობენ კამპინალინი და არის რა. მე ვიცი. ბლობენ ეგრე იყო. ბლო რა არის? ფოლია, სადაფერს მომხარ ეს უნდა იყოს ესი. ესი. ეგ არის. ინდი მინდი პერაში ინდი ფაგე გოლია. ფაირა უცებ გამიფრინდი რა შორცავედი. ბატონო თუ გამიფრინდი რა შორცავედი. დაველი სადაღარ ფოლია. სადაფერს მომხარ ეს და ვიდიცი შენი კრესულს მას ახარებ მე მომენა დავა არის გოლია ე ბრავო აი ჩემი ჯერია აი ვიცი მე ვირჩევ აბა უცხოური ჰიტები ბუშტი პირველი რა თქმა არა პირველი არა მეორე მეორე 60-იანი ყოფილა ა დუტა და დუტა დუტა მაგრამ ვირო ფაჭა კი ხელოსანი არის არა არის დავაბეჭდი არა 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 ნიჩო წაგერთვა წანერთვა რატო მოჩო კი კაი როგორი იყო გამიმეორე ფრაზა აუ აი გამოვიცანით მადლობა თქვი Try back a right next to the mirror so I'll be here forever I'm the Mr. Sinatra and since I made it here I can make it anywhere get the love everywhere just to come and holler holler my time in the killers rock and rock and walk away bring me back to death I'm gonna sing it to the one and two and one and two and three four კაცო მე ერთობით შევთვის გამახსენ და ბას გიტარაზე ვიცოდი ერთ დროს დავბრალე. ეკა, აირჩიეთ კატეგორია. მე ვირჩევ. თქვენ კი. უცხოური ჰიტები არ აირჩიეთ, საბავშვო აირჩიე გეულები მეოთხე. საბავშვო მეორე. მე ადამიანი ხმე ხო პრინციპულად. ვინდა ვინდა გასრო? თინათი. აი ამერა. ვე ჩვენ დავაჭირე? კი, აბა მიდი. აბა მიდი ახლა. აბა მიდი. აი ხამე. ეფიცოთ რა. ხამებო თქვენ, ფილო. არის შენ არა კრიჩი კრიჩი. არა გა უაუ არა, ჩემო პატარა გუგულო არა. აიაუ აა. სტეფანე. სტეფანე. თუ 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 თუ. ეგარი ეგარი ბოჩი. ჯაი რა. არის. ბოჩავსო. Tu sei la periga mobile machine Tu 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 ბახვა, გუშტი ნომერი 4. ძირიანებია 4-ში. 4-იო. აი, მე დუტამ დააჭი. ნინო ქათამაძე. არა. არა, ვერ გამოვიცანე მაშინ, მიდი. სტეფანე. სტეფანეაო.
არც ჩვენ არ ვიცი მართ ვაივე ა ჩვენ ქვენი თქვენ ირჩევთ თქვენ მოიგეთ ისაც და კატეგორიასაც საბავშვო სულაგად მოვიდა საბავშვო მეოთხე საბავშვო მეოთხე აბა დაჭირა იმეთქა და გასწრეს ბასტი ბუბუ ჯერაჭერენ და მე ვიცი და ხო დაჭირა პატარა არა ვიეგა არა არა მე გამოიცან და ვერ გამოიცან წავაგე ვიცი არა და და გაკრათ ვია ვია აა სტეფანე მეგულები ვია ვია ვიო სამსტამივა აა ვიხარ ჩემო ხელო საიდუნდა გადაჩენო მიდუნდა გადაჩენო რომ სოფელში მიდივარ ვია უა ვია უა აი უკვესაში ვარ ვია უა ვია უა ჯოლასთან და თინასთან გადავიდა სლამ. ბახვა იყოს. პირველი. ლაზური. ბატონო. ლაზური. ლაზურიო. თან დაჭირა ხა. აბა მობძანდი თინათი. აბა თინათი. მადი, თინათი. ირაკლი, მადი. ჯენ, ჯენ. ბატონო ლევან, ქალბატონო თინათინ გისმენთ. ისევ ბახვა. მიდი, კარგი. ისევ ბახვა, ბუშნოთ. ყურადღება. ეგ არ არის ხო? ეგ არა. გაფჩა და აგური ეგ არის. არ არის ეგ. არ არის ეგ. ეგ რა გვაკლებენ? არ არის. აუ ვერ ვიტა რო გაკლებათ მაგრამ რა ვქნობინებთ რა არის თუკა ბოდიში ჩვენი ბრალია კიდე ჩვენ მარ კიდე კარი ქართული ჰიტები ბუშტი ნომერი 2 ა გოგონა გოგონა კუჩეში აუ კაი რა დამა ბრა სამომ მეცხელი ეთა თომრა ხომალარი ძელი Look at the exit, but I get it, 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 ბატონო ლევან, ხალბატონო, ოქრო მყოლია, ოქრო. ნამდვილი. მე ვიცოდი. უცხოური ჰიტები, ბუშტი ნომერი 3. რა? გუტა დაეკა. Son of a preacher man. Yes, he won. Yes. The only one who could ever teach me was the son of a preacher man. The only one who could ever teach me was the son of a preacher man. Yes, he was. He was. How did he get it? Eka, mocha. Ada Sarel. ისე რაღაცა გამოიჩნობა თქო ის საბავშვო იყოს მოდი რეტრო რა რეტრო მეორე რატო მესამე ჯობია მესამე ხულიანია მესამე 80 ხულიანია არის ნებოს 60 ხულიანია
Ra ჩემო ციცინა ისე მიდი ხა ჩემო ციცინა ისე შორები ისე შვება ხამე აა რასოდე ჯანშიო ბრავო ოჩა ბრავო ისე შორები ბრავო ისე შვება ხამე რეტრო ხრინჩი ხრინჩი გარდია აა რასოდე გარდია აბა ეკადადუტა გისმენ. რეტრო მეორე. რეტრო ორი უნდა. სადგვიგები. ჰა? ორე რა? საიდან? ეგ იყო? რა პროგრამა? ბრავო! ბრავო! მე ვერ ვიცი. ეხელი, აი. გინე ცოლი ზუზია მაქვს. ესე, ხო, ჩვენ განხო ყოს ნაკლებად ეგრე. ვიღარია, ხო, მაგრამ ესეთი, ესეთი შევხედოთ რა მას ყველა. რამდენი ბა? მეორეზე ვარ თანუკა. კილოსაც როვი. აი ასე. ეხლა ჩვენ უცხოური ჰიტები. გაჩერდე და მოვიგეთ და პასი არ შემოგვიგეთ. ბოლობუშტია, ბოლობუშტია გავყოლე. ბოლობუშტია, თინათინ. ხოლო ჩემი მტრისთვის. მე დაარჩა. მე მეოთხე ხო? ო. გენ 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 ლიდერები 320 ქულით. ბატონი ლევანი და თალბატონი თინათინი. ვაიმე ბატონი ლევან. ბატონი ლევან 300 ქულით. ღირსეული. ირაკლიდან უკან ნამდვილად. და ასევე ღირსეულად 210 ქულით თალბატონი ეკა და ბატონი დუტა. ბრავო, ძალიან კარგი, ერთნაირად მოგიფარ. ნიტები იმსხრევა, ხო ეხლა? ხო, იცი რა არის? შენ აცალე ხა ეს ეტაპი რა. პირველ ჯერზე რა დაარანცათრი არა სა. ახლა ეკა მაქვს მიმარჯვა და ძალიან კარგი ეკა შენ დააჭირე ხოლმე ხელ აი ეს არაჩეული ულამაზესი აქ ის 4 ბულტი დააჭირე ხოლმე კარგით ბავშვები ვისი ბავშვები ბავშვები აი ამ ეკრანზე წაიღიღინებენ თქვენთვის და თქვენ რა შეიძლება სტრაფად უნდა გამოიცნოთ რა ზღერიან ისინი აა ბავშვები რა რაღაცაა ზღერია ოიმე ჩემი უსაფრთხოა ესა და პირველი ბავშვი ანა ეკრანზე ვაცადოთ გეხვეწები ნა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 ნ
გაგილოს გორლა პრემა ისენიანე დინია დაგი Браво! Анастасия экранзе. На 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 Пони гамигете, пони, пони гамигете. Исини каргия. Сайданас гинда дайцки. Месни. Потлеби. Кой вам гэри дуктас карда. Гэри гэри пода. Ам гэри пода. Дас. Но. Потлеби. Пота го. Инде даймас. Курадгэбит Наташка. Экранзе. Иве, эгока о о и. Тамина, мина, тангалева, тананана. Риго, вака-вака. Наташка. This is our love. Your time to shine, don't wait. Ути ара, ти. People are raising their expectations. Тамина. Браво, Наташка. Ахла надзинка იქნება. ეს 400 ქულიანი არის, ყო პირდაპირ. 70 ქულიანი. Energina da na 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 na. Დაცი. მეგავაჭირე. ქართულია, ხო? მეგავაჭირე. ანუ გადაირა. ვინ დააჭირა? მეგავაჭირე. მე რა რა სიმღერაა? რა. რა არის? ქვინებია ეგა. ქვინი. ქვინი. აწავე. ა მადლობა, მადლობა. ბოლო ბავშვია, ყურადღებით. ბოლო ბავშვი? ბოლო ბავშვი. ბოლო ბავშვი. ილია. ლა ლა რა რა. კუზენო. ბრავო. ბრავო. ალბათ მე ცეკვე. Fly me to the moon. Let me play. Among the stars, let me see what spring is like on Jupiter and Mars. In other words, hold my hand. In other words, baby, kiss me. ესეთაბიც წარმატებით შავა გრიალეთ 440 ქულა ირაკლის და ანუკას 390 ქულა ლევანს და თინათის 280 ქულა დუტას და ეკას არაფერი გაორმაგებაზე როდის მიდივართ ბოლოს სულ ბოლოს ახლა
ძალიან მაგარი ახალგაზრდა მუსიკოსები, არა მომღერლები, წაიგინებენ თქვენთვის და თქვენ უნდა გამოიცნოთ რა ზიგინებენ ისინი. მართლა გენიოსი ბავშვები არიან და მართლა სპეციალურად თქვენთვის წაიგინეს. თვითონ მუსიკოსი მომღერი ფასდება 70 ქულად, თუ ვერ გამოიცანით წელად არაფერი არ გაკეთდება. დუტა მოვიდე მოусმინოთ რომ პლეიტისტი ნანუკა გოლიაძე ახლა ეკრანზე. დაგასარი. რანაი როლა გურგულია? მე ვიცი. ქარი კლავა. კი ბატონო. კლავა. Yes. კლავა ხე ნაცნო. ნაცნობლე. კლავზელე ბუნაზეა. შემდეგი გამოიცანოს. კარგი, ყოჩა. გადასარევი ანუკა. ერთი რამე შეირჩიეთ რო იმღერეთ. სოლო ამღეროთ ბავშვსა. კარგად გვიმღერია. ანუკა გრიგოლი ამღერებს, გვიმღერებს სოლოს. კი, აუცილებლია. ანუკა. დაცხრა რამე. თუ გინდა გარდა დიდი სტეფანეა დიდი და მეორე გამოიცნო რომ გამოიცნო სატრა ჩურს კონძე სტეფანი იცი მე გამოდი მაშინია წამოდი არა არა დიდი ირაკლი წაყევი სანდრო ნებიერიძე ეკრანზე. ნანანა. დარარარარ. მოიერო თუტო. სამოჩაიბა. Yes. Yes. სამოჩაიბა. სამოჩაიბა. არ ვიცი ინგლისური ხარ, გავაკეთე. სამოჩაიბა. კარგი იყო. ჩვენი საყვარელი გიორგი გიგაშვილი ახლა ეკრანზე. ო, ქროს კაცი. ნანანანა. ნახე ხარ ეჩავი. აბა გეკონოს, მე ვიყავი. მე ვიყავი. არა, ირაკლი იყო. კარგი, რა, რაბუშულა ის. სულის ვარდოა, კი. სულის შერაზღერო. ა, სულის ვარდო, იცი, კი. არა, ეცა. ჩაეთვალა. საპოვნელა ხენოდა ეხა, კაი. საპოვნელა ხენოდა. ანუ კამთა მანამდე სულის ვარდო. არა, საპოვნელა ხენოდა. ირაკლი ხენოდა. ანუ მე ვიტყვი. ეს ისე ხენოდა, გამახსენდა. გავიღონო. რითუ შელოიარო აი რა საპოვნელა ეგ თვალები სულხეთა წიგნია ახლა სანდრო გეგეჩკორი არაჩეულებელი პიანისტი დიახ გუსრად მიკლა ეს არის გამოცნობა აი ნამდვილად არასორია ტექსტი ნამდვილად კარგი ირაკლიდან მაგრამ შეშა მოგვიტა არა აკაცნა არის კაცო. ვიცი მაგრამ არ ჩაეთვალათ, მაგრამ
მომენდი საერთოდ, მაგრამ აი კაც მე ვარ, იმიტომ რომ ზევარ ზევა. ამ დროშაზე ზეცა, ველა დედა მიცა, თვალი გაი. ბავშვები, მართლა საყვარელი უნიჭიერესი, უმაგრესი, ნანუკა, სანდრო, სანდრო, გიორგი. ამაი, არა, თქვენ არ მოგვენათ. მიყარხართ, აკუმობენ ანგარიშზე, მაგრამ ძალიან მიყარხართ, დიდი მადლობა. კარგი, რა ხდება? აქ არ აკდება, მაგრამ არც მოგვენათ. არ აკდება, არც დემატება. კი ბატონო, 510 ქულაღა. პირველი ეტაპი სულაც ჩავიარეთ. ირაკლის დანებას. 460 ქულა ლევანს და თინათის, 420 ქულა დიტას და ეტა. გუტატაიკა, მოდით აქ ჩემთან. ანა ვარ ითამაშია. ნიტები იმსხვევა ხალხო. ჩემთან მოდით. მე მოდი. ხეში უნდა დავა. აი აქ გამძანდით, აი აქ. აქ. ეკა, რომელი პროფილი გაქვს? აი, ხეთრა გამოჩნდება. გუტა, ღირსვაზე და. წავიდა ცეკვა. აუ, მაგარი ამის მე. აი, გამო გოგო. მე ჩავი ცეკოთ და აი დაიწყო. ექსიმე მონაწილე, რა თქმა უნდა, რჩება ფინალში, ჩვენ უნდა ვნახოთ რეკლამა და ძალიან მალე დაგიბრუნდება. კარგი ამბავი მაქვს ჩვენთვის. ფინალის პირველი ტური არის ახსნები. მიდი, მე ახსნი. კი ბატონო, ხუთი ძალიან ცნობილი ადამიანი მიწერია მე ამ ფურცელზე, ამ ფურცელზეც და ამ ფურცელზეც. თვითონ შეგხვდება თვითონ და ერთმანეთს უნდა აუხსნათ. ვინც აღრჩება იმას უკეთია. მე ხუთი ჯერისფერი მიჩეია, ცისფერი. არაფერი არ ისმის, არაფერი არ ისმის და დამაბრებელი მუსიკა აქვს ჩართული და თქვენ მეცადოთ რომ აუხსნათ ჟესტები. აი პირის მოძრაობითაც უბრალოდ რაც აღწერია ის არ უნდა თქვა პირის მოძრაობით. შეგიძლიათ მე აღვხსნი ყველა. არა. კი ბატონო, როგორც ხარ? თქვენ უნდა აირჩიოთ ერთი წვირიდან ვინც გამოვა პირველი გამოდის თქვენ. ეს მე ვარ ვინც აღვხსნის. კი ბატონო. შენ ამიხსენი ჯორჯი შენი არის. ბატონო, გაბიშტი შვილო. ლევან. აუ ვერ ხედავ შორს. აი სახიობის ოსტატობა ლევანი. არა. მოდი, ლევანი გამოდის ასახსნელად. შეგვიძლია? გიგა კვენედაც. აა ჩიკა კონეტაც. აქ ფირაც ხავეთ.
სამი წუთი გაქვს. გამარჯობა გიგა. რა გაყვირებს? ხო, არ მიგა. ერთი წამი, სამი წუთი გაქვს ამ ხუთი ადამიანის ასახსნელად და ვინც ყველაზე სწრაფად ამ დროში გამოიჩინოს ამ ხუთ ადამიანს, იმას ერგება 300 ქულა, მეორე ადგილზე ვინც გავა 200 ქულა, მესამე ადგილზე ვინც გავა 100 ქულა. ანუ დროის და რაოდენობის ვიღაცამ შეიძლება 4 ახსნას სამ წუთში. კარგი, მზად ხარ? აბა, ოსტატო, მიდი. წავიდა. ერთი წავიდა. ორი სამი წავიდა. სახიობი, მომღერალი. სახიობი, მომღერალი, უცხოელი. ქალი. ქალი. მე. რიჰანა. მეგობარი. აკაური, ქართველი, სახიობი. აქ არის? აკაური. მე. ქართველი. ქართველი, ქართველი. ანუკა ქვია ანკა ვასაძე მოკვდა რა ხდება დიდი წვირია მაკა ჟალიკაშვილი არა ტიკტოკი ამერი შევიცარე ტიკტოკი მამღერალია სახიობი ხიობი სახიობი რუსკა მაკაშვილი სხვა მიხსენი შენი მეგობარი რუსკა მაკაშვილი ხო ჩემი შეყვარებულია გოგო გოგო ირაკლი ქვია გოგო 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 ირაკლი მეორე ი მეორე სხვა მიხსენი რუსკა მაკაშვილი დაი სხვა კაადბურთელი ჯორდანი yes ჩემპირატი მაცეკვა უცხო მსახიობი, მსახიობი. კაცი, კაცი! სველე კაცი. პერსონაჟი. აა ეს რა ქვია? ჯონი დეპი. ჯეკულა! მსახიობი? ჩვენი თეატრის მსახიობი, ბესო ბარათაშვილი. გარდაიცვალა? ოთარ მეგვინე თუ ხუთეს. მეგვინე თუ ხუთეს. ეს ერთი წუთი გაქვს, ნინა ანიმებიულო. მომღერალი? მსახიობი. ჩვენი მეგობარი. ჯაბანა! ჩემი სახელი. შენი მეგობარია? ირაკლი. ირაკლი. გოგოა, გოგო. ირ. რ. ი. რ. ინა. რ. ია. რ. რ. ი. რ. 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 რუზე. რ. რუსკა. ირმა. რუსკა. რუსკა. ინაშვილი. რუსკა. რუსკა. ინაშვილი. რუსკა. რუსკა მაპატია. ერთი, ორი, სამი, წავიდა. სახიობი. სახიობი. გარდაცვლილი. სახელი. გურანდა. სახელი არ უთხრა პირი. არა, ეგ არ უთხრა. სუმა, სუმა ისტი. ჩვენი? ხო. დაჩი. yes. დაჩი ნაჩი. სკოპეს სკოპების კაპ. მამა არის. სკოპეს სკოპების კაპ. ეგ არის. რაფაელა კალა. კალი აკა. მარია კალასი. ანიტა რაჭალიშვილი. ე! აბა. მიდი. მარია კალასი არა ანიტა რაჭალიშვილი. ჩაპ. ბალერინა. ქართველი. ნინო ანანიაშვილი. ა სერაბინა. ნიორაძე. ბრავო! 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 ფანტასტიკა იყო, ფანტასტიკა. ნამდვილად. 1, მზად ხარ? 2, 3. ბანანა კაზაკა. სახიობია? ქართველი? ქართველი? ქალი, მოკვდა? კომენტი ჩაგურეთ. საუკუნე. იმღერე. აბა დელიდელა ეგ არის? ლეილა აბაშიძე. yes. ფეხბურთელი? ქართველი? ბრაზილია? მე. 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 ბარსელონა? არა. არგენტინა? კალათბურთელი? არა, ეგ, ეგ. ფეხი თამაშობდა და ხელი დაარტყა? მარადონა? მარადონა. ხალი? ნაშა? შერონსტაინი? პეპია. ჩვენ შორის ასაკით მაღალია, დიდია? ჩვენზე მოკდა? სახიობი? ეკა? პეპი ყველა როგს. პეპია შენი. პეპია ჩემი. ო! ვაიმე. ბრავო! ფანტასტიკური ყვაწები, ზაკარგი. 2 წუთი და 35 წამი დაშჭირდათ.
ირაკლის და ანუკას 100 ქულა თქვენ. ბაბლო. ჩვენ მეორე ადგილზე ვართ. არ ვიცი. წუთი და 32 დაສჭირდათ. ეკას და დუტას 200 ქულა თქვენ. მაშასა და მე 300 ქულა ლევანს და 10 რაცის. ბრავო. 56-ე წამში გამოიცნეს ხუთივე. ხუთივე ადამიანი. ფინალის ბოლო ეტაპი. ხელში მიჭირავს სამი სიტყვა. ხელში მიჭირავს თითო შეგდება, შეგხვდებათ თითო. და რა შეიძლება მეტი სიმღერა უნდა წაიმღეროთ ამ სიტყვაზე. ეს სიტყვა რომ შედიოდეს 1 წუთის განმავლობაში. პირველები არიან ლევანი და თინათინი. ლევანი და თინათინი იყებენ. ეს რა ტური ყოფილა? ანუ რა შეიძლება მეტი სიმღერა? თინათინი ფერი და სიტყვა. ლოტურში მოგიგებთ ხო? თქვენი სიტყვა არის სტეფანი. დრო! დრო, დრო, ზეჩკარამი. ერთი. ეს რა ქვია? ვიმე! დრო, რო. დამეხარე. კარგი, კარგი, ინერვიულე, დიდი. დრო, როგორ გავიდა? ორი. გავიდა. დრო, რაღაცა ილი არე. დრო, რაღაცა. ტაიმ, ტაიმ. ა, ტაიმ ოფ მალა. 4. რაღაცას ვღერის ლეონი. ტაიმ გავიდა. კი ბატონი მიდი ეგ არ არის, აბა. ტაიმ გავიდა. რაღაცა თქვა ანუკამ. დრო, რაღაცა. დრო, რაღაცა დაბატია. ხარიც ის მართალია. ვაგონი მიქრის. ვაგონი მიქრის, რომ აღარ იცდის, კი ბატონო. კიდე, კიდე, კიდე. ყველას გაგვატიანე. კი ბატონო. კიდე, კიდე. დროზე მოდი, ძორემ და და. ამ სკელი. რა სწორი პასუხი. ცოტა. ჩვენი და. მეორეზე ჩვენა ვარ, შეუშავოთ. დუტა და ეკა. ჩვენი იყოს. არა, რატო ცისფერი? ჩვენი არ მოგმატა. კაი, ცისფერი როგორ? 1 2 სამი სიზმარი. ნუ ამათ ადვილი. და dream. არ არის ასტადვილი. დაიც, სიზმარი არა. სიზმარია თუ ცხადია? დამწელი ვესი კალანდარი. ღამის მანება მო. მადლობთ ინოლა გურგულია სიზმარი. ია და რა რა რა. მოცა dream come true რაღაცა რო არის, არ ვიცი რა არის. სიზმრად ნახე, სიზმრად სიზმარში მოხვალ როგორ რომელია? მოიცა ბევრია, ერთი წუთი ხარ მოდაძაბეთ თქვენ. ეს ლევა წუწუმია. სიზმარში ძველატრები. სიზმარი ყო, სიზმარი ყო. სიზმარი სიზმარი ყო. სიზმარა და ერთი. ვაიმე, 4. დუტ თინა, მოკლედ ან თინა და ბატონი ლევანი ან ირაკლი და ანუკა გამარჯვებენ ახლა აი ამის შემდეგ. 1. დამთავრდა ლევა. 2. ზღაპარია უეჭველი. 3. სიმღერა. სიმღერა თემი ჩემი იყო. აი გეუბნები ვარგისტერი იყო რა. სხვადასხვა ფულვარი. სიმღერებით ვიმღერებ, ყველაფერი შეიძლება ვიმღერებ. Sing sing sing. Na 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 na. ორი. Sing it back. Sing it back. სამი. სიმღერებით ვიმღერებ, ყველაფერი შეიძლება ვიმღერებ. დედაზე არის რულო ენაზე. ვიმღერებ და ამ სიმღერით. და კარგად უღერის ანუკა. იმღერე რა მე თუნდაც უკვე. თუ უკვე მრავალ ჯერ ნამღერი. იმღერე ი სიმღერებით ამღერდება. ამღერდება. ვაიმე, როგორ მოიგე. მამაშვილმა ეს დაიმარჯვა. ხელანდელ მამაში ორიც გასცა დოლი. ათას 60 ქულა გაქვს, შესაბამისად 1460 ლარი. დია, მაგრამ შეგაგეიბო თუ კროკანაში. მაგრამ გვინო მე მომაქვს. სუპერ თამაში არის, ასეთი, ასეთი, ასეთი თორი. შემოვა 5. ერთი მე წავაგე ერთ ორმაგება. მეორეში დევს ბანკროტი. ხო, ან ორი ლარი წახვალთ, ან ორმაგით. მოიტანო. მოიტანო? მომეც. მომძანდით. აქ აი აქედან ეს უნდა გახსნათ კამერაში. ან ამაში და სანამაში. მე არ ვიცი რა შეიძლება შეგდეს, მაგრამ არ გახსნათ. მოდით ყველა რომ გულს შემატა. გაორმაგება? როგორ? გაორმაგება. აი ერთიდევს გაორმაგება, ერთი ბანკროტი. ფინანსინო შენ აი ერთი. მე ის ვიქრები რა, ვითო თუ გამარჯვეს ჩამოხრე. მე არ ვიცი რა შეიძლება და ფინანსინმა და ბატონმა ლევანმა უნდა ერთიან. როგორ მინდა რომ გაორმაგება ან ერთი. იქითა, იქითა. არ ვიცი რომ შეიძლება. გავსნა? ა, მიდი. იე! აქ იყო ბანკროტი, აქ იყო ბანკროტი, აქ იყო ბანკროტი, მაგრამ ფინანსისტმა და ლევანმა გაგზავნეს გაორმაგება. ორი ერთი არის რომ.
როგორ გამიხარდა, როგორ გამიხარდა? გილოცავ, გილოციანი მიდაქ, ანუ ერთი მიმქონდა და ახლა ორი მიდაქ. რა თქმა უნდა, კი ბატონო. უსაჩო პროტო ვერავის ორიოციანი. ჩველი საყვარელი კომპანია ავერსი გადმოგცემ თავის მომლის საშუალებას. მამაკაცებსაც და ქალებსაც. სპეციალური მადლობა. სპეციალური მადლობა უკვე სტეფანეს, რომელიც ძალიან დამეხმარა დღეს, რომელიც ძალიან მიყვარსა და მე ძალიან. სტეფანეს მოკითხო და დიდი მადლობა, მართლა თილის მასავით იყავი. სტეფანე, რომ შევა. მაგრამ მანდ დღეს და მოაგებილე ის აღიაროთ ეხლა. როგორ? ანუ გიგონია რომ მაგრამ ღირს ვარ. ფანტასტიკო. და ახლა გიმღერებს უბრალოდ ფინალური სიმღერის დროა. ამ ეკრანზე გამოჩნდება ტექსტი. აი როგორც დავიწყეთ იმით ვარ. 6 წლის. არა. ორიგინალური გამივით რომ მალეგნო ეგარო. Je pense que Irine Ami famille Sarajo Pirvela chenga milimen Damere chenga papacho Papacho ma cheni badi Ishi samza ma papacho Me vola rame midini Roza famille Sarajo Papacho ma cheni badi Ishi samza ma papacho Me vola rame midini როცა ბავილებს არაჟო. აი ასე ბედნიერად დასრულდა დღევანდელი მელომანი სტუმრები მადლობა ჩემს ფანტასტიკურ სტუმრებს, არაშეულებრივ სტუმრებს, ოქროს სტუმრებს, ბრილიანტ სტუმრებს, უნიციერეს ადამიანებს. შევხვდებით რა თქმა უნდა პარასკევს. ისევ ამ დროს, ისევ ამ არხზე. დროებით.